Սիրախլեբի Ռոման Դիմիտրիո Բոլոջան գագուեցնա մադլուբա դիմա. Tavus Poma da Agrarumov Universitetebma Rustavi Ortan memorandumi gaaformes shetakhloba samoutskolo kompaniyas studentebis stajireba 3 tvit itvalisinebs survelebis aplikatsiebs da udumaglis sasavlebi ganikhilaven da madgan sauketesoes praktikebze kuriershi postscriptumshi biznes kuriershi sva shua dgesa da tilov shvidobise sakartveloshi gadaanatsileben memorandumi 5 umaglis sasavlebotan gaaformda sul universitetebidan stajirebas Rustavi Orshi 20-amde studente gaivlis. Ჩვენთვის საინტერესოა თავისუფალი უნივერსიტეტის და აგრარული უნივერსიტეტის კონტინგენტი, მათი სტუდენტები სტაჟირებას გაივლიან რუსთავიოში და იმედი გვაქვს, რომ რამდენიმე მათგანი ჩვენთან სხვათ მუშაობასაც დაიწყებს. ჩვენ გვექნება შიდა კონკურსი კანდიდატების შერჩევისათვის და იმედი გვაქვს, რომ რამდენიმე თვეში შერჩეული კანდიდატები უკვე დაიწყებენ სტაჟირებას რუსთავი ორში. მათ მეცებათ უნიკალური შესაძლებლობა რეალურ ცხოვრებაში გაიარონ პრაქტიკა, აკრიფონ პრაქტიკული უნარჩვები რუსთავი ორში მუშაობ. ეს ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უნივერსიტეტი როგორც წესი იძლევა მხოლოდ თეორიულ ცოდნას, ხოლო პრაქტიკული უნარჩვების აკრეფა ხდება აი ასეთ სამუშაო რეჟიმში. ძალიან გამიხარდა, როდესაც თავისი ფეხით მოვიდნენ, ასე ვთქვათ, შემოთავაზება მოვიდა თავისით და მომეცა ეს შანსი, რომ ყოველგვარი წვალების გარეშე შევიტანო CV.